როგორ გავორჩიო საკუთარ თავში თავდაბლობა და დაბალი თვითშეფასება? ბევრს ვფიქრობ ამ საკითხზე. მეგობარი, ხშირად მაძლევს შენიშვნას: ცუდი თვითშეფასება გაქვსო, ან თუ არის ეს ტერმინი ქრისტიანობაში მიღებული? მიღებულია, ჩემო კარგო, ეს ტერმინი ქრისტიანობაში და გეტყვით ესეთ რაღაცას, რომ მე რასაც უყურებ და ვაკვირდები, როგორც დაბალი თვითშეფასება, ასევე გადაჭარბებული თვითშეფასება, ორივე ამპარტავნებისგან არის. ძალიან ბევრს გონია, რომ გასაგებია, რომ ეხლა ზედმეტი თვითშეფასება იქ პირდაპირ ცხადია, რომ ეს იქ ნათელია ამპარტავნება და ჩანს პირდაპირ მისი სახე, მაგრამ აი დაბალი თვითშეფასების დროს რატომ არის ეს ამპარტავნება, ამას ძალიან ბევრი ვერ ხვდება. Magram nachet roguri ramea ce mundzul pasebo, ai dabali tu ce pasebo, sa ai dan gaundinare, sa ba karga chauedziot, da, veca dotro, chaugurmau de tam sa kitas. Da, ai ahmova centru, ikat sa amparta uneba. Nachet ai schwenia, da, mian sa gacebi, schwenia tu realizacia, schwenia sa zugaduje bași ragacist kma, armocena ragacist kma, picropsom tascineben, picropsom garihaven, abuceta igdeben. Dacă da picrit, trebuie să stuit cam uchatua eride pe Adamias. Meu picro pro a cât răgaz am parta unde bui să puți olia re să uți le pot. Tunța gaies este tip marte bui să kit chiar are imitoro. Zalian artuli pesoi bui și ele va condus ai am tuit cam uchatua is problemas. Anu ai am dabal tuit ce pase va și ele va is hangrzliui bulingis შედეგი იყოს ადამიანში, რო თქვა, შეიძლება უჯახურად კონდეს მას და იყოს გაზრდილი ისეთ სიტუაციაში, სადაც მუდმივად დაძაბული და სტრესული გარემოა. შეიძლება სკოლაში იყოს ის რაღაც აი ამ დაჩაგრვის და ბულინგის მსხვერპლი, შეიძლება რაღაცა სხვა გარემოში და ამ ყველაფერმაც განაპირობოს მისი დაბალი თვითშეფასება. Მე მაგალითად ხშირად მინახავ სამწუხაროდ მშობლები, რომლებიც ძალიან დიდ შეცდომას უშვებენ ბავშვებთან მიმართებაში, შვილებთან მიმართებაში და მუდმივად ეუბნებიან, რომ შენგან არაფერი არ გამოვა, დებილი ხარ, ესეთი ხარ, ესეთი ხარ, შეურაცხყოფას აყენებენ და ვერც კი ხვდებიან, რამხელა დარტყმას აყენებენ მის პიროვნულობას და აი როგორ უქვეითებენ მათ ამ თვითშეფასებას, რომელიც დაბალანსებულად აუცილებელი ადამიანს რომ ქონდეს, აი რასაც ჯანსაღ ამბიციას ეძახიან ხო ფსიქოლოგები. Auzilebelia, simt rău, amis gare și vei șecni, vei răpes, vei gabeda, mukmedebas. Arada e gabedua, zalijam nișnoluvani. Și nu da gabedu, ragaț. Da e gabedule, barude, se țara gaus, da har da trugunuli. Mudmiva diknebia, e se dvomare obași, da e zalijam tulie. Da, ne, magalita, pirada, pirada, pirget, uite, raro. Eha, gasagebia, rocentan, colana aeria, da mi-a nimodis, modian. Ze ambițiurebi de gada ჩარბებული თვითშეფასები და modian დაბალი თვითშეფასები dați. Pirdapir geunebit amertsmet rom დაბალი თვითშეფასების ადამიანებთან გაცილებით უფრო მეტად მიჭირს. მიჭირს მათი თვითშეფასების ზემო წამოწევა. Გაცილებით უფრო მიადვილდება ზედმეტად ამბიციური ადამიანების დამდაბლება. Имат უფრო ადვილად ვაგებინებ რაღაცებს და ვაბალანსებ ნორმის დონეზე, ვიდრე დაბალი თვითშეფასების ადამიანებს. Ამიტომ მშობლებო ძალიან თქო ყურადღებით იყავით თქვენ შვილებთან მიმართებაში. Meurim chrivisit saptchilua, rodisat șuil zedmeta da kep. Da zedmeta da petișe, da euneviro, ischoela peria, da avașen, holaze saucet schoat, da holaze magari, da isit ara. Esit zedmetia. Da arșeile, mi-am întrebat cu un mis, am parta un nebas coibaut. Da palan sebuli unde e, usa schoela peria, mi-am întrebat mari pașu și savz da urtules. Magram meurim chriv, ide urtul geuneviro, iski de upromete sa și neliba, cu un trtkuna. Și mi-a spirul nu lubas rodi sa smas de bills de generals, dar atâta și urați copil situație zahida, agunep tare e tchelu mizga nara peri argamova. Itsudit, rom hual da ze, groța martlat, cu nișul lui Helmut Sarul Ikneba, cu nișul lui Sahuriba Ikneba, cu nișul lui Peri. Tot cu nișul agunep dit mas, da, programe dit eserom, mizga nara peri imtrom șobli situos, zalian didi zala, șulistus, zalian didi zala. Amitom ძალიან საფრთხილოა ჩემო თვითშეფასება. ხო თქვენ კონკრეტულ შეკითხვას რაც შეიძლება რომ არის თუ არა თანდაბლობა თვითშეფასება და რა მიმართებაში ერთმანეთთან, აი როგორც გითხარით ესე.
aris ragatsa natsilshi, tuntsaga me amas maints ar davarkmevdi tavndabulobas. Imitoro dabali tvit shepaseba es aris psikhologiuri problema adamianisa, romelits svadasva kompleksuri mizezebit sheileba iqos gampirobebuli. Tavndabloba ar aris es. Tavndabali adamianebi piriki tavndabloba ghirseuli, gapeduli, tamami adamianebis შეგნებული არჩევანია. Ადამიანებისა, რომელთა შეუძლიათ რომ იყოს ძლიერები, გრძნობენ კიდევაც ამ ძლიერებას, გრძნობენ რომ ბევრად განსხვავებული და უკეთესნი არიან შეიძლება სხვებზე უფრო თამამიც, უფრო გაბედულიც, მაგრამ შეგნებულად იმდაბლებენ თავს. Ამიტომ გეუბნებით რომ შეგნებული არჩევანია თანდაბლობა. Და არა თანდაყოლილი და თუნდაც რაღაცა ცხოვრების დაჩაგრულობისაგან შეძენილი რაღაცა ისეთი გაუბედავი პოზიცია. Ეს არ არის სიმდაბლე, ეს არ არის თანდაბლობა. Ხანდახან ადამიანები ცდილობენ, რომ ეს თანდაბლობად გაასაღონ და ესე მოირგონ, მაგრამ ესე არ არის. Ჩემი ლეგიტრად პირდაპირ. Ასე რომ თქვენ თავში ჩაუღრმავდით კარგად შემოძვირფასო და კიდევ უკეთესი იქნება, თუკი სულიერი მოძღვარი გიყოლებათ და მასთან ერთად ეცდებით, რომ განიხილოთ ეს საკითხი საკუთარ თავში.